დღეს ვისაუბრებ 5 მარტივ ჩვევაზე, რომელთაც ძალიან დიდი შედეგის მოტანა შეუძლიათ, მიუხედავად იმისა, რომ შესასრულებლად არც თუ ისე დიდ ძალისხმევას მოითხოვენ. ავხსნი თუ რატომ აქვთ ამ ხელა შედეგი და როგორ დავნერგოთ ისინი ყოველდღიურობაში. რო ვთქვა, რომ მე ყოველდღიურად ვასრულებ და გავსხივოსნდი და არასდროს მავიწყდება, ეს არ იქნება სწორი, თუმცა როცა ვახერხებ, არ ეძგერო ტელეფონს გაღვიძების თანავე. ეს არის მაგალითად დღის მანძილი, დილა, საღამო, ან დღის მიმდინარეობა, ეს არის დოპამინი. ძალიან თუ გავამარტივებთ, ადამიანს აქვს სულ ორი мотиваცია დღის მანძილზე. ეს არის სიამოვნების ძიება და ტკივილის არიდება. თუ ტელეფონით დავიწყებ დილას, სკროლვით, ასე ვთქვათ, ამ ყველაფერს ვიღებთ, თუმცა დანარჩენ დღეს ვაუარესებთ. როგორ ხდება ახლა ეს? დოპამინის დონე არის დაახლოებით ესეთი გაღვიძებისას, ანუ ჰორიზონტალურად ვითარდება და პირველი როგორც კი ტელეფონს მივაკითხეთ, მოხდება ესეთი რამე. რადგან ჩვენ ვიღებთ არაჯანსაღ დოპამინს, როგორც ავხსენი ვიღებთ სიამოვნებას და ვირიდებთ ტკივილს, საკმაოდ ადვილი გზით. ამის შემდეგ ხდება ნებისმიერ შემთხვევაში ქვევით ჩამოსვლა. რადგან ქონდა ეს მაღალი დონე დოპამინის, უკვე შემდეგი აქტივობა უნდა იყოს აუცილებლად, ანუ სასურველია, ორგანიზმი გთხოვს, რომ შემდეგი აქტივობაც იყოს ისეთი, რომელიც დოპამინს ადვილად გამოყოფს და სიამოვნებას მივიღებთ ადვილად. აი, ჩემ შემთხვევაში რო ავიღოთ, მაგალითად, თუ დღე დავიწყე სკროლვით, ავედი და დოპამინი გამოიყო, შემდეგ როცა მოვიწყინე, შევეცდები, რომ ეს დოპამინი ისევ, მაგალითად, არაჯანსაღი კვებით ან ნახშირწყლებით ან რაღაც ესეთით აღვიდგინო, რომ ისევ მივიღო საპირწონე სიამოვნება, რომელიც მერე ისევ ქვევით ჩამოვა. ამის შემდეგ ისევ მოვიწყინე და გადავწყვიტე, რომ სერიალს უყურო სიტყვაზე სოპრანოს კლანს. და როცა ესე ხდება, აი ეს მაღალი აწევა და ამპლიტუდები დოპამინის გამოყოფის, შემდეგ ამდენი გასართობის მერე თუ გადაწყვიტავ, რომ რამე პროდუქტიული აკეთო, ეს უკვე იქნება ძალიან რთული. აქ თუ გინდა რომ უკვე ვიდეო ჩაწერო ან რაღაც პროექტზე იმუშაო, ის გამოყოფს დოპამინს ნელა და ძალიან გაგიჭირდება, რომ დარჩე კონცენტრირებული, რადგან ორგანიზმი მიეჩვია დოპამინის მაღალ დონეებს. ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი, თუ რატომ არ უნდა დავიწყოთ დილა ტელეფონითა და სკროლვით. ხო, ეხლა რაც შეეხება, რომ როგორ მოვახერხოთ, რომ არ დავიწყოთ დილა სკროლვით. ტელეფონი უნდა შევეცადოთ, რომ არ იყოს საძინებელში, აქ რა თქმა უნდა შემოვა ფიქრები, რომ იქნებ ვიღაცამ დამირეკოს, იქნებ რაღაც სასწრაფო მქონდეს გასაკეთებელი. როგორც წესი არ ხდება, მაგრამ კაი, ვივარაუდოთ, რომ ეგრეა და საძინებელში აუცილებელია, რომ ტელეფონი გქონდეს. მაშინ ეს ტექნოლოგია უნდა გამოვიყენოთ ისე, როგორც შექმნილია, ანუ კომპლექსურია. დღევანდელი ტელეფონი არის გაცილებით ძლიერი და ყოვლისშემძლე დივაისი, ვიდრე რაც თავის დროზე მთვარეზე გაფრენაში დაეხმარა ასტრონავტებს. ძალიან ბევრი რამ არსებობს ტელეფონშივე, რომ ან სულად წავშალოთ აპლიკაციები, ან დავბლოკოთ დილის საათებში, ან რამე ისეთი, რომ როცა დილით მაინც ვერ გაძელი და ხელში დაიჭირე, ადვილად არ დაიწყო სკროლვა და არ მიიღო დოპამინის ეს ძალიან მაღალი დონე. ეს არის პირველი ჩვევა, რომელიც დიდი ალბათობით შეცვლის შენს ყოველდღიურობას და გახდის გაცილებით უკეთეს. გამოყავი დღეში მხოლოდ 10 წუთი, არაფრის აკეთებლად. თანამედროვე სამყაროში ინფორმაცია და სტიმულაცია ხდება ყველა მხრიდან, რაც ისტორიულად ესე არ იყო. მთელი 300,000 წელი კაცობრიობის განვითარების ეს პერიოდი, გარდა ბოლო თანამედროვე ალბათ 100 წლისა, ადამიანი იყო მოწყენილი. როცა რაღაცას მოურჩებოდით, საქმეს გავაკეთებდით, ინადირებდი, ნანადირებს მოიტანდი, მაგის შემდეგ ძალიან დიდი დრო იყო სიტუაციის გასაანალიზებლად, დასაფიქრებლად. ბოლო 100 წელია ალბათ, ან უფრო ნაკლები და განსაკუთრებით 21 საუკუნეში ბოლო 10 წლეული, 20 წლეული, ასე ვთქვათ, როცა ყოველთვის შეგიძლია რომ პოდკასტს მოусმინო, როცა რამეს აკეთებ, მანქანაში ყოფნისას რადიოს მოусმინო, აუდიო წიგნს მოусმინო, ფეხით სიარულისას მუსიკას მოусმინო, ყოველთვის შეგიძლია გარე სტიმულანტი მიიღო, რაც არის თანამედროვეობის პროგრესი და ბევრი კუთხით. კარგი, თუმცა 10 წუთით გაჩერება და საკუთარ თავთან დაბრუნება არის, ასე ვთქვათ,
სიმშვიდისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე ამაში მიგვახვედრებს და დაგვაფიქრებს პატარა ექსპერიმენტი, რომ ძირითადად უმეტესობა დღეს ჭამის დროსაც რაღაცას უყურებთ. შესაბამისად, უბრალოდ რომ ცადოთ, რომ ვიკვებოთ ყველანაირი ეკრანის გარეშე, მანდ უკვე გამოჩნდება თუ რამდენად სტიმულირებულია ტვინი. ანუ შენ თუ აქამდე თუნდაც YouTube-ს და შეიძლება ამ ვიდეოსაც ახლა უყურებ საკვებთან ერთად, შემდეგი კვება დაგეგმე ყველანაირი ეკრანის გარეშე, სიჩუმეში, სტიმულანტების გარეშე და აღმოაჩენ თუ რამდენი ფიქრი შემოვა გონებაში მხოლოდ იმიტომ, რომ აქამდე ამისი დრო და საშუალება არ მიგიცია. გაისეირნე ფეხით ჭამის შემდეგ. 2-3 წუთიც კი ძალიან დიდ შედეგს იძლევა, მაგრამ მოდი 5-10 წუთამდე ავწიოთ და ვისაუბროთ თუ რა შედეგს მოიტანს ყოველი ჭამის შემდეგ 10 წუთით გასეირნება. დოპამინის არ იყოს, გლუკოზის დონე სისხლში თუ საკვებს არ ვიღებთ, არის ესეთი ჰორიზონტალური ხაზივით და როგორც კი ხდება საკვების მიღება, გლუკოზის დონე იწევს მაღლა. თუ ნახშირწყლებით არის გაჯერებული და შაქრით, მით უფრო მაღლა. და შემდეგ მის დაბალანსებას სჭირდება საკმაოდ დიდი დრო, რომ ისევ ჰორიზონტალურ ხაზს დაუბრუნდეს. გლუკოზის გამოყოფასთან ერთად და როცა ის პიკს აღწევს, ასევე საქმეში ერთვება ინსულინი, რომლის მთავარი მოვალეობაცაა, რომ დასწიოს სისხლში აწეული გლუკოზის დონე. ჩვენ რომ მას დავეხმაროთ, საუკეთესო ჩვევა არის ფეხით მოძრაობა ჭამის შემდეგ. მართალია ორგანიზმი გთხოვს დაძინებას, წამოწოლას, მაგრამ არ უნდა დაუჯეროთ, როგორმე უნდა გავუმკლავდეთ და 10 წუთი ფეხით გავისეირნოთ. ფეხით მოძრაობისას უმეტესობა კუნთებისა მუშაობს, ეს არ არის დამღლი პროცესი და მთავარი რამ, რაც საქმეს აკეთებს, არის რომ კუნთი როცა მუშაობს, ის სისხლიდან იღებს გლუკოზას, რათა იფუნქციონიროს. ამიტომ ჩვენ ამ ინსულინს ვეხმარებით მოძრაობის დროს, რომ რაც შეიძლება მალე და სწორად მოხდეს გლუკოზის დაწევა სისხლში. თუ შეგიმჩნევიათ ველოსიპედისტები, როცა ემზადებიან დიდი რეისებისთვის ან სამოძრაოდ აუცილებლად იდებენ ისეთ არაჯანსაღ საკვებს, როგორიცაა სნიკერსი, მარსი, ენგელსი და ეგეთი რაღაცეები, რაც ყოველთვის იყო ჩემთვის გასაკვირო სპორტსმენებისთვის ესეთი არაჯანსაღი ყვება გასაჭიროა. საქმე იმაშია, რომ ისინი შეიცავენ გლუკოზას დიდი დოზით და როცა კუნთები არის ამდენად დატვირთული, მათ ძალიან ჩქარა ჭირდებათ, რომ ნაჩქარევად მიიღონ სისხლიდან ეს დოზა და იფუნქციონირონ ამით. შესაბამისად, თუ ჩვენს დავნერგავთ არა ველოსიპედისტებივით, არამედ საპირისპიროდ, რომ როგორც კი მივიღებთ საკვებს და აიწევა გლუკოზის დონე, გავისეირნოთ, რათა ის დავწიოთ დაბლა. გარდა ამისა, ასევე ხდება გონების რესეტი, დარესტარტება ფეხით მოძრაობის დროს, სანამ რაღაც ისევ გონებრივ საქმეს დავიწყებდეთ. ანუ სამსახურეობრივ მაგალითს თუ ავიღებთ, დღევანდელობაში ძალიან ადვილია სამუშაო მაგიდასთან იყო, საქმეს აკეთებდე, შემდეგ მიიღო საკვები და ისევ დაუბრუნდე შენ სამუშაო სივრცეს. აქ იგულისხმება, რომ არანაირი სეირნობა და კუნთების დატვირთვა ინტერვალში არ ყოფილა, როგორც წესი ვარ ძალიან გადაღლები, გვეზარება მუშაობა და ჭამის შემდეგ საკმაოდ დიდ დროს კარგავთ. როცა შუალედში გვაქვს რაღაც სხვა დავალება, ანუ ორგანიზმი მოძრაობს და ისევ პირდაპირ გონებრივი საქმის გაგრძელება არ ხდება. ანუ გონებრივი საქმე ჭამა და ისევ გონებრივი საქმე გაცილებით რთულია, ვიდრე გონებრივი საქმე ჭამა, სეირნობა და გონებრივი საქმე. იყავი გამიზნულად ნელი. როცა გამიზნულად ნელა ვიქცევით, გამიზნულად შვიდად, აი დროში შემცირებულად, როცა ვაკეთებთ რაღაცას, ამას ორი შედეგი შეიძლება მოყვეს და ორ რამესთან შეგვიძლია მოვახდინოთ ასოცირება. ერთი არის, რომ თერაპიული შედეგი აქვს და მეორე ძალიან ახლოს არის თავდაჯერებულობასთან. პირველი თერაპიული კუთხით რო ავიღოთ, შფოთვა და ფორიაქი ასოცირდება სისწრაფესთან. სხეული და ტვინი არის კავშირში, თუ სხეული იქცევა სწრაფად, ტვინიც მას მიყვება. როცა რაღაცეებს, თუნდაც რუტინულ საქმეებს ვაკეთებთ სწრაფად, როგორიც არის კბილის გახეხვა, ან რაღაც აი ყოველდღიური საქმეები და ამ ყველაფერში ვჩქარობთ, ამ ფერხულში ერთვება ტვინიც და ამ ფორიაქის შფოთვის და ნერვიულობის შეგრძნება ამავდროულად შემოდის აქედან. თუ გამიზნულად შევნელდებით, აი მაგალითად ექსპერიმენტის სახით შემდეგ ჯერზე, როცა სადღაც მიგეჩქარება და ან რამეს ნაჩქარევად აკეთებ,
უბრალოდ გამიზნულად შეჩერდი, გამიზნულად შენელდი და აღმოაჩენ თუ რამდენად სიმშვიდის მომგვრელია და რამდენად აწმყოში დამაბრუნებელია, როცა რაღაცას ვაკეთებთ ნელა იმის ნაცვლად, რომ უბრალოდ ამ რაღაც სწრაფ რეჟიმს აყოლილებმა ყველაფერი ესე ჩქარა გავაკეთოთ. ტვინისთვის რაღაცეების ნელა კეთება ასოცირდება უსაფრთხოებასთან და სიტუაციის კონტროლთან. ეს თერაპიული მხარე და ყოველდღიურობაში დანერგვა ამ სინელის, რომ გადავიტანოთ რა კავშირშია თავდაჯერებულობასთან. როცა ქმედებები არის გამიზნულად ნელი, უშფოთველი და მშვიდი, ეს ყველაფერი საკმაოდ ასოცირებულია თავდაჯერებულობის როგორც შეგრძნებასთან, ისე ზოგადად რომ ვასხივებდეთ თავდაჯერებულობას. მაგალითის სახით შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან რთული იქნება თუნდაც ფილმის ისეთი პერსონაჟის მოძიება, რომელიც არის თავდაჯერებული და რაღაცას აკეთებს ძალიან ჩქარად, აი ნერვიულად, სწრაფად. როგორი ავტორიტეტიც არ უნდა გქონდეს, გინდ პერსონაჟს, გინდაც რეალურ ადამიანს ჩვენ ცხოვრებაში, ნებისმიერი ადამიანი წარმოიდგინეთ, რომელიც თქვენთვის ავტორიტეტია და ზოგადად თავდაჯერებულობასთან არის მიახლოებული, თუ ეს ადამიანი საქმის კეთებას, კონკრეტულ ქმედებებს დაიწყებს ნაჩქარევად, ეს თავდაჯერებულობა საკმაოდ კლებულობს. გაიხსენეთ ძველი მომენტი, როცა ინტერვიუზე იყავი როგორც კანდიდატი და შეაფასე როგორ იქცეოდი. როგორც წესი ამ შემთხვევაში შფოთვა არის მაღალი, იმიტომ რომ რაღაცა იმიჯის შექმნას ვცდილობ რომ თავი მოაჩვენო ვინმეს კარგად, იქცევი ცოტა ნაჩქარევად, იქ შეიძლება ცოტა სიცილი იყოს ყველაფერზე დათანხმება, ვცდილობ რომ პასუხი გასცე ადამიანს სწრაფად. ეხა ეს ყველაფერი წარმოიდგინეთ, თუ ესეთი რამ გაქვს მეხსიერებაში როგორი იყო ადრე, ეს ყველაფერი წარმოიდგინე რომ ნელა გაგეკეთებინა. აი, მხოლოდ წარმოდგენაც კი შეგვაძლებინებს მივხვდეთ, თუ რამდენად დიდი განსხვავებაა რაღაცის ჩქარაკეთებასა და ნელაკეთებას შორის. მიუხედავად იმისა, რომ ჩქარა რასაც ვაკეთებთ, შეიძლება იყოს სწორი და არაფერი არ გვეშლებოდეს. შეხვედი ოთახში, სკამი გამოწიე ნელა, დაჯექი ნელა, ამოისუნთქე, ხელები მაგიდაზე დააწყვე ნელა, გამიზნულად, აუჩქარებლად და როცა კითხვა დაგისვეს, ეგრევე კი არ უპასუხე, დაფიქრდი, გაანალიზე, პაუზა გააკეთე და შემდეგ უპასუხე. პაუზა, აი ეს სინელე, ძალიან მნიშვნელოვანია თუნდაც იმისთვის, რომ საუბარში არ გქონდეს ისეთი ფრაზები, რომელიც იწვევს ამ რაღაც და ესეთი რაღაც შორისდებულების არსებობას. მხოლოდ პაუზის დანერგვაც კი გავხდის გაცილებით თავდაჯერებულს. მაგალითი, რომელსაც ეხლა ვაჩვენებ, არის სტივ ჯობსის ერთ-ერთი გამოსვლიდან, მე არა ვარ დიდი ფანი და გულშემატკივარი სტივ ჯობსის, თუმცა აჩვენებს თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს პაუზას და რაღაცის ნელაკეთებას. აუდიტორიიდან მსმენელი დაუსვამს კრიტიკულ შეკითხვას და იმის ნაცვლად, რომ სტივ ჯობსმა ძალიან ჩქარა, მალე, აღელვებულად უპასუხოს და გაიმართოს თავი იმ კრიტიკულ შეკითხვაზე, რასაც აუდიტორიიდან უსვამენ, ის აკეთებს რამდენიმე წამიან, თუ არ ვცდები 20 წამიან ინტერვალს, სანამ გასცემს პასუხს მოპაექრეს. ნელა საუბარი, ნელა რაღაცეების კეთება პირდაპირ მიანიშნებს, რომ გარეგან ვალიდაციას არ ველოდებით და არ გვჭირდება სხვისი დასტური ჩვენს ქმედებებზე. ანუ შენი პირადი რიტმი გაქვს და ისე იქცევი როგორც შენ გინდა და არა როგორც გარეგანი სამყარო კარნახობს, რაც ალბათ ერთ-ერთი საფუძველი და ქვაკუთხედია ზოგადად თავდაჯერებულობის. იმოქმედე იმ ინფორმაციით, რაც გაქვს. დღევანდელობის ერთ-ერთი გამოწვევა არის სივრცე ინფორმაციასა და ქმედებას შორის. პრობლემა რეალური და ჩვევა ყოველდღიურობაში დასანერგი არის, რომ როცა ჩვენთვის სასარგებლო და ისეთ ინფორმაციას მივიღებთ, რასაც ვეთანხმებით, ამაზე ვიმოქმედოთ და გაუთავებლად არ ვეძიოთ რაღაც უკეთესი. კიდევ ახალი და უკეთესი დიეტა, კიდევ რაღაც ახალი ვიდეო, ახალი წიგნი, ეს ინფორმაცია არასდროს არ დასრულდება და ეს
გაუთავებელი ძებნა არის მხოლოდ და მხოლოდ დაყოვნება. ორშაბათიდან დავიწყებ, შემდეგ თვეში დავიწყებ, არა, ხუთშაბათიდან დაიწყე. აქ რა თქმა უნდა, ჩემ თავსაც ვეუბნები. როგორც კი აღმოაჩენ რაღაცას, მაგალითად ამ ვიდეოში, თუ მოგეწონა ამ 5 ჩვევიდან რომელიმე, შეეცადე რომ რაც შეიძლება მალე დანერგო. იმიტომ რომ როგორც კი დანერგავ, მერე ტვინი მაინც შეგეწინააღმდეგება 2 დღე გააკეთებ, მაგრამ მესამე დღეს დაგავიწყდება და ისევ მოგიწევს რომ თავიდან. ეს არის გაუთავებელი პროცესი და პროგრესი, რომ ყოველთვის ვიმოქმედოთ. მხოლოდ ინფორმაციის ძიება ისევ და ისევ დოპამინთან არის კავშირში, იმიტომ რომ როცა რაღაცას სწავლობთ, გონია რომ რაღაცა პროგრესს გავდივართ. ეს დოპამინის აწევა მაგ შემთხვევაში ხდება და ამითიც ვიღებთ სიამოვნებას. თუმცა რეალურად თავს ვატყუებთ, რომ რაღაცას სწავლობთ, რაღაც ახალს ვიგებთ, აი ეს ვიცი ამაზე, იქ გამომადგება, როცა მეგობარს ამაზე აუხსნი. ეს ყველაფერი არის ფუჭი, სანამ არ მოხვება ამას ქმედება. პერფექტიონიზმი რაც არის გავრცელებული დღეს და მეც ძალიან მახასიათებს და ძალიან მაწუხებს, სინამდვილეში არის დღემეხვალიეობა, იმიტომ რომ ყოველთვის შეიძლება მოიძიო რაღაც უკეთესი და ამის ნაცვლად რომ სულ ცადო ახალ-ახალი ვერსიები გამოიგონო რაღაცის კეთების, ამას ჯობია რომ უბრალოდ გააკეთო. რამდენი წიგნიც არ უნდა წაიკითხო ცურვაზე, სანამ წყალში არ ჩახვალ, მანამდე ცურვას ვერაფრით ვერ ისწავლი. არ არსებობს თეორიული ცოდნა, რომელიც ცურვას გასწავლის. ამის ნაცვლად ჯობია რომ რაც დღეს ვიცით, გავაკეთოთ მაშინვე ქმედება შესაბამისი, შემდეგ შევეცვალოთ, აბა შემდეგი რა იქნება, შემდეგი ნაბიჯი რა არის. ამ მცირე ნაბიჯსაც რო გადავდგამთ, შემდეგი რა არის? იმის ნაცვლად რომ მოვიძიოთ, როგორ გამოიყურება პირველი 10, 20 და 100 ნაბიჯი. არა, პირველი ნაბიჯი გადადგი, მერე მეორე და ასე შემდეგ. როგორც ამბობ, ჩემ თავსაც ვახსენებ. თუ ესეთი ჩვევები მოგეწონა, ეს 5 ჩვევა არის ამის საპირისპირო, რაც პირიქით აუარესებს ჩვენს ყოველდღიურობას და შეგიძლია ნახო ამ ვიდეოში, ხოლო YouTube-ის ალგორითმი გთავაზობს ამ ვიდეოს. რატო არ ვიცი, შეგიძლია ამას უყურო.